Kuytsavs tuarak ustarulad damzade bulup irbade. Eskitva epidemiolog stavus vitnan arçuazi atxadeps rom standart uli naçris masalizgan damzade bulup irbade virus iskan ar kuytsavs. Igimasats ambobs rom piriki chesad zluais impitsirebis ert-ert tsqarodats ki ektses. Epidemiologis rekomendatsia marlis irbadebi romelits minimum 12 shires unda sheitsavdes. Nan arçuazis ganmartebit kidev erti alternativa egre tsodebuli parebia im shemtkhovashi tu tsorat davitsavt misi mokhmarebisa da dezinfektsiis ts. Სამედიცინო პირბადეებზე ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების შემდეგ შეიქმნა დეფიციტი და ნიღბები საფთიაქო ქსელებში აღარ იყიდება. Მე არ ვიცი ახლა არც მინახია ვთქვათ სამკერვალოში დამზადებული პირბადეები როგორია, მაგრამ მე მგონი რომ არ გვევენ პირობებს ძალიან ბევრი კერავს ისე რომ აი მაგალითად მარლით რომ შეკერონ 12 ფენა მაინც უნდა იყოს მარლა პირბადეში რომ ვირუსისთვის გაუმტარი იყოს. საფრთხის შემცველი შეიძლება იმ მხრივ იყოს რომ ამ პირბადეზე ვირუსის კონცენტრაცია მოხდება რომელიც ადვილად შეიჭრება აი ამ შრეებს თუ არ არის სპეციალურად დამზადებული ადვილად შეახცევს და ადამიანის ლორწოვანამდე მივა. Ჯობესია პირბადეც გაიკეთოს ადამიანმა და ფარიც, იმიტომ რომ პირბადე იცავს მხოლოდ პირის და თვრის ლორწოვანისგან, რომ შევიდეს ხომ ვირუსი, მაგრამ თვალის ლორწოვანიდანაც შეიძლება მოხდეს ვირუსის შეხება ორგანიზმში. ამიტომ ეს ფარი არის კიდევ დამატებითი დამცავი საშუალება და კარგი ღონისძიებაა.